დღის მთავარი თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. პრაღაში გამართულ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის გრიგორი კარასენისა და საქართველოს პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი ზურაბ აბაშიძის შეხვედრას რუსეთის საგარეო უწყება სპეციალური განცხადებით ეხმაურება, სადაც ნათქვამია, რომ შეხვედრაზე განიხილეს რუსეთ-საქართველოს ურთიერთობის ისეთი საკითხები, სადაც დიპლომატიური ურთიერთობების არ ქონის ფონზე პროგრესი შესაძლებელია. განცხადებაში წერია, რომ შეხვედრაზე მხარეებმა დაადასტურეს მზადყოფნა განაგრძონ ორმხრივად სასარგებლო ურთიერთობები და ორმხრივი კავშირების ნორმალიზება. ამასთან რუსულმა მხარემ ხაზი გაუსვა, რომ თბილისისა და ნატოს თანამშრომლობის გაძლიერება და საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს ოფიციალური წარმომადგენლების მტრული რიტორიკის გახშირება ეწინააღმდეგება სავაჭრო, სატრანსპორტო და ჰუმანიტარული კავშირების გამყარების ტენდენციას და შესაძლებელია ორივე ერისთვის ობიექტურად სასარგებლო პროცესი გაწყვიტოს, წერს რუსეთის საგარეო უწყება. აბაშიძე კარასინის პირისპირ შეხვედრა გუშინ პრაღაში გაიმართა.